კოალიცია ქართული ოცნება საჯარო ტენდერს აცხადებს. ტენდერის სამი მიმართულებით ცხადდება: პოლიგრაფიული, სატრანსპორტო და სარეკლამო მომსახურება. კოალიციის პრესპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით, ოპოზიციურ გაერთიანებასთან რაიმე სახის ურთიერთობა მეწარმეებისთვის უკვე სახიფათო გახდა. კონტროლის პალატა მათ კოალიციასთან დაკავშირებულ პირებად აცხადებს და წარმოუდგენელად დიდი თანხებით აჯარიმებს. კოალიცია აცხადებს, რომ ტენდერში მონაწილეობა ყველა კომერციულ სტრუქტურას შეუძლია. ვალზე ჩვენს მიერ გამოცხადდება ტენდერი მომსახურების მიღების მიზნით სამი მიმართულებით: პოლიგრაფიული მომსახურება, სატრანსპორტო მომსახურება, სარეკლამო მომსახურება. მოხარული ვიქნებით, თუ ამ პროცესში მონაწილეობას მიიღებს კომპანიათა მაქსიმალური რაოდენობა. თუ ეს ასე არ მოხდება, ეს იქნება იმის დადასტურება, თუ რა ბერკეტებს იყენებს ხელისუფლება კომერციული სტრუქტურების მიმართ, რომელთა ერთადერთი კანონიერი მიზანი მოგების მიღება უნდა იყოს.